არსებობს მოსაზრება, რომ მინიმუმ 20 ტონა უნდა ქონდეს ერთ პარტიაში, ერთგვაროვანი თაფლი, თან უნებელი, თან ხარისხობრივად ჯანსაღი, მაგრამ მე ამ მოთხოვნას რაოდენობების შესახებ არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მაგალითს ვიღებ ღვინის ექსპორტიდან. Თუ სახელმწიფო დაგვეხმარება ან პარტნიორი ორგანიზაციები დაგვეხმარებიან ისეთი პარტნიორების მოძებნაში ევროპაში, სადაც 20 ტონა კი არა, ვთქვათ, მაღაზიას სჭირდება მთელი წლის განმავლობაში, ვთქვათ, 5 ტონა. აი, პატარა ოდენობებიც აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ გამოინახოს ევროპაში პარტნიორები და აი ამ შემთხვევაში ჩვენ აბსოლუტურად შეგვიძლია თუ პატარა ოდენობებზე იქნება მიდგება საუბარი, აბსოლუტურად შეგვიძლია ევროკავშირს მივაწოდოთ ევროკავშირის შესაბამისი ხარისხის და უნებელი თაფლი. ჩვენი თაფლი განსხვავებული საგემოვნო თვისებებით გამოირჩევა, აგრეთვე შესასწავლია, ჩემი აზრით, სახელმწიფო ამაშიც უნდა დაგვეხმაროს, რომ შევისწავლოთ ჩვენი თაფლის არამარტო ხარისხობრივი და უნებლობის მაჩვენებლები, არამედ სასარგებლო ნივთიერებები.